მოგესალმებით. პოდკასტი დირექცია, პოდკასტი ქართულ კინოსა და კინოწარმოებაზე, რომელსაც ტრადიციულად წავყვანთ როჟა ჟურჟელიან და გოდეს ვაიძე. დღეს ჩვენი სტუმრები არიან ფილმი დიდი შესვენების რეჟისორი დათა ფიცხალავა, გამარჯობა დათა. გამარჯობა. და პროდიუსერი თედო თოლიძე. გამარჯობა, მოგესალმებით. წელს მოკლედ დიდი შესვენება გაიგზავნა ოსკარის მოსაპოვებლად, ნუ ოსკარამდე ძალიან შორია, მაგრამ ნუ საქართველოს სახელით გაიგზავნა ეს ფილმი და რა ვიცი, პირველ რიგში გილოცავთ და უკვე რაღაცა წარმატებაა, რა თქმა უნდა ეს. და მეორე კითხვა, აქვე ესეთ კითხვას დაგისვათ, თქვენ ხო არ გინახავთ ის ფილმები, რომლებიც კონკურენტები იყვნენ ამ შემთხვევაში თქვენი ფილმის? ალე ერთ დავამატეთ უბრალოდ, სანამ და ორი წუთი ცურო მანდარინების მერე ამ ოსკარის კონკურსმა სხვა. არა, მანდარინები, მოდი, ნუ ყველა დაამატე, იმიტომ რომ მანდარინები არ იყო საქართველოსდან გაგზავნილი, ესტონეთიდან იყო წარდგენილი. აა და ნუ ხო. არა, ადრე რო იგზავნებოდა, ხა ისე დისკუსია უბრალოდ ინფორმაციისთვის, ჩვენს მენელისთვის უფრო ადრე რო იგზავნებოდა, რაღაც ფინანსური ხარდაჭერა არ იყო გათვალისწინებული და ნუ მანდარინები რაღაც პრეცედენტი იყო და იმის მერე ყოველს ხარდაჭერაა. ანუ რაღაცა ფინანსურ ჯიუდოსაც მოიცავს ეს კონკურსი და მაგის ხაზგასმამ. რაღაც ჩვენ წარმოებაზე ვლაპარაკობთ მაინც, რაღაცა ეგ უნდა იცოდეს ჩვენ ამ სმენელმა. ოკეი, მეც აღარ მომშვიდა, გაგაცხადეთ. არ ვიცი, მე ეს კითხვა უბრალოდ სპონტანურად მომივიდა, რომ სხვა ფილმებს გვარ გინახავთ თქო, რომლებიც. სამწუხაროდ არის ერთი, იმიტომ რომ მე მგონი წელს გამოდის ყველა ფილმი და ვერ მოვასწარით ვერც ერთის ნახვა. ხო, მეც არც ერთი არ მინახავს, ისე კი მაინც. აი, არა, ეგ ზოგადად მეც ფიქრობ, რომ რავი, შეიძლება ეგეთი რაღაცა დაინერგოს, ცუდი არ იქნება, რომ იმ ხალხმა მაინც ნახოს ერთმანეთის ფილმები სამ შემთხვევაში, ერთმანეთის კონკურენტები არა. ეს ისე რა, უბრალოდ იდეის დონეზე ვამბობ და მერე უკვე ჟიურიმ გადაწყვიტოს თავი. ვიღაცა შეიძლება შეცხვეს და გამოიტანოს, ხო? არ არ მგონია, მაგრამ ხო მიხვდება ყოველ შემთხვევაში, რომ არა, ჩვენებებს სადაც კომისია უყურებს იმას, რომ ავტორების და ესე კაი იქნება. ხო, თუმცა არ იქ არაფერს არ შეუშლიდა ყოველ შემთხვევაში. ხო, იმიტომ რომ ხო. ეს მოთვინიერება მიიღებს ჩვენ დადგება ჩვენ კინოთეატრებში, როგორც ვთქვათ და იდგა უკვე ბევრგან მოთვინიერება სწორად შეგვიარა მთელი. კარგი, თავა თქვენ ფილმზე რო გადავა. უნდა იყოს კიდე ერთი რაღაცა და თქვენ ჩაერთეთ რა ჩვენ იმას ჩვენ. არა, მე კითხვა. არა, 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 მოგო. უნდა იყოს, რომ ეს ოსკარის ის ფაქტიურად ალბათ წინა სკოტერო ის იყო. პოსტკოვიდური ფილმების ის იყო რა, ასე ვთქვათ, ხო? რაღაც კოვიდის დროს გადაღებული ფილმები იყო. შეიძლება ასე ითქვას და ნუ რაღაცნაირად ჩვენი მაგ დროს არის გადაღებული. ხო, აი მაგაზე გვიდა პანდემიის დროს. ხო, რა ვიცი, დათა თედო რომელი დაიწყეთ, რომ როგორ მოახერხეთ ამის გადაღება ამ საგიჟეთში? და ჩვენ თავს ყვებოდა. დათა დაიწყეთ თუ თავიდან არა. მაგას არის დათა რა შე. მე დავიწყო. კაი, აი როგორ დავიწყეთ, როგორ გადავიღეთ და ტექნიკურად რა სირთულეთან მოგვიწია გამკლავება, ეს თედოს თავზე გადაიარა ყველაფერმა. ესე იგი 2020 წლის ოქტომბერ-ნოემბერში გადავიდა. რა იგი, არ ვიცი, დღეში რომ მე მგონი თედო 5000 ესე იგი. ნუ ეგრე იყო. და ჩვენ ჯგუფი ისევე ყავით, რომ ერთ ადამიანსაც რომ დამარცხნა და ჯერდებოდით რა გადავება, იმიტომ რომ ნუ მე იქ კონტაქტები და ხო მოგხსენებოთ როგორი, რომ ეხა დღეს არის ცოტა გაიოლებული ერთო რა, მაგ პერიოდში და ართულად იყო რა და რა ვიცი, აი მაქსიმალურად ვცდილობდით რომ გადაღების გარდა არ სადარ წავსულიყავით, ძირთად უფრო ამე ქონდა გადაღებები, იმიტომ რომ ეს ბოლოში ხდება მოქმედება. ერთი მხრივ ის გაგვიმართლა, იმით გაგვიმართლა, რომ ბავშვებთან არ ვიკეთებოდი, თქვა სკოლები გაჩერებული იყო და აი მომზადებასაც ვიკეთებოდით ისე ცარიელს ბოლოში. უმრავ არ დავდიოდით არსად, გვეწინა და მუშაობდით, მეტი არ ვსაროგეთო. და ესე რაღაცა ამ ყველა წესების დაცვით, ასე ვთქვათ, ან რეგულაციების და ფილებით ერთმანეთის საქმის პირველ რიგში, აი რაღაც 25 გადაღება დღეში გვაქვსები, ჯამში ერთი თვე გამოგივიდა. აი რაღაცნაირად ესე გადავიდეთ რაღაც.
იგრძნობა ეს კოვიდის დაძაბულობა ფილმში ჩვენ ახლა ნახეთ. მაგრამ რაღაცაა მაინც არ არის თვითონ შემოსულ. ხო არ გიფიქრიათ თუმცა საავტორო გადაწყვეტა რომ რაღაცაა ეს შემოსულიყო აქაც. აი ერთი პერიოდი მქონდა ფიქრი, ოღონდ თვითონ აი სცენარის წერის დროს რა. რო აი რამენაირად ეგ ისტორია შემოსულიყო, მაგრამ მე მივხვდი რომ ცოტა ზედმეტი იქნებოდა და რაღაც როგორც ერთ-ერთი ვარიანტი განვიხილავდი იგივე თქვათ პირბადეებით და დეტალებით რა, რომელთაც თქვათ ნათქვამი იქნებოდა აი ამ საერთო მოვლენაზე, მაგრამ მე ამ ცოტა ხნიანი ფიქრის შემდეგ მივხვდი რომ ზედმეტი იქნებოდა ამ ისე და ასე კამერული ფილმისთვის ზედმეტი ინფორმაცია იქნებოდა და ამოვიდა რა. ხო, რაღაცნაირად მე ჩვენება ყოველ შემთხვევაში, რომ რაღაცნაირად აი ეს ჩაკეტილობის და აი მის იმას კიდე უფრო გაამძაფრებდა, თუმცა მე არაფერს არ ველოდები რა თქმა უნდა, მაგრამ აი შემოქმედებითი მეტყველება რაღაცა ეს აი უფრო ისეთი იქნებოდა. თედო შენ რას ფიქრობ? აა ეს უნდა ისტორია დარჩენოდა რა პირობებში იყო გადაღებული ფილმი, მაკუთხით ვამბობ, მე სულ და საპროდიუსერო აი უკან კამერის უკან რა ხდებოდა მაგას მოგიყვებით ეს არა ხო იმის შესაწამლი აპარატი მქონდა წამნათხოვარი იმის ვენახის და შესვენებებზე თქვათ რაღაცა გადაღების დაწყებამდე გადაღების დამთავრების მერე ამ შესაწამლი დეზინფექციას უტარებდი თელ ჯგუფს ხო დეზინფექციას უტარებდი თელ ცეცს თავიდან ბოლომდე იქ არ ვიცი რა რაოდენობა პირბადე გამოვიყენეთ, არ ვიცი. მე მახსოვს რომ რაღაცა მანქანით ვიღაცა ჩამოგვიტვირთა ეს პირბადეები და ხო მთელ საბარგულს ავსებდა რა აი ამ ხელად. პირბადე ხო სადეზინფექციო ხსნარები და არ ვიცი რაღაცა სიგიჟე გამოვიარეთ არა მარტო გადამღება ჯგუფმა თემა ქვეყანამ და პლანეტამ და იმედი აი აღარ გამეორდება. ხო, წარმოების ხრივ ხო ძალიან ძალიან სტრესული გარემო გქონდა მაგის გათვალისწინებით. როგორც ვთქვი, ძალიან ბევრი აქტიური პროექტი გაჩერდა მაგ პერიოდში და რაღაცნაირად მოახერხეთ, რომ მასალით დაგემთავრებია 2020 წელი და შენ რაღაცა QR კოდებს ამოწმებდი ხო თან ალბათ. თუ მაშინ ჯერ არისო QR კოდები. QR კოდები არისო, ანა. ანა, საერთოდ არისო ვაქცი. ეს იყო მეორე პირველად რო ჩაკვეტეს იყო 11 14 რაღაცა ეგეთი შემთხვევები, დღიური შემთხვევები და მეორე აფეთქება რო იყო მართლა რო ყოველას კორონაჭი და აი ეგ პერიოდი იყო და ხო სტრესული იყო ჩვენთვისაც, იმიტომ რომ გაჩერების შემთხვევაში მოგეხსენებათ რამდენი სირთულე წარმოიქმნება ხოლმე, თუნდაც გუფი შეკრება, თუნ თავიდან თუნდაც რაღაცა იმ მუხტის გაგზელება, რაც 40 კაციან ჯგუფს უკვე აკრეფილი აქვს და მაგის გაჩერება იქნებოდა დამღუპველი ჩვენთვის. მაგარი იქნებოდა ვინმე შემოწმებელი რომ მოსულიყო და ეთქო რომ დისტანციას არ იცავთ, ათარღვევს რეგულაცია. ეთები ხო იყო მაგის რისკი, მაგრამ ხო, ნუ ხო, მაგრამ გარდა იმისა, რაღაც ტიპის შეზღუდვები დაწესდა იმ პერიოდში, როცა ჩვენ გადაღებას ვიწყებდით ამ წარმოებასთან დაკავშირებით და გარდა იმისა, რომ კადრში ამ დისტანციას ვერ ვიცავდით, თითქმის დარწმუნებული ვარ, რომ ვერაფერ გაფრთხილებას ვერ მოგცემ და იმდენად ზუსტად ვიცავდით მაგ იმას მიტიტებს რეგულაციებს. კი, იმიტომ რომ გავიტი ყოველდღე ველოდებოდი, იმიტომ რომ მე მგონი მარტო ჩვენი წარმოება იყო აქტიური იმ პერიოდში რა, არ ვიცი რა მე რეკლამა თუ მუშაობდა, არ ვიცი და რამოდენიმე ფილმი უნდა ყოფილიყო ვისაც აქტიური პროექტის გაჩერება მოუწია ამ რისკების გამო. ისე ნაიურ კითხვას დავსვამ ახლა და თქვენ რა ის ქონდათ სიჩქარე ამ კუთხით რომ მანდა მაინც მაშინ გადაგეღოთ თუ რაღაც გამოუვალეთ გოლ რაღაცა რო დავიწყეთ, მე მგონი მოსამზადებელი დავიწყეთ ივნისში თუ არ ვცდები, ან ივლისში და მაშინ უკვე სიმშვიდე იყო რაღაცა ეს დიაგრამა რო დაღმართში წავიდა სიმშვიდე იყო და ეს მოსამზადებელი მოგეხსენებათ ისეთი პროცესია რო რაღაცას რო დაიწყებ თავისთავად მიდის რაღაცა ჯგუფის წევრები გემატება, ყოველას თავის აზრი აქვს, რაღაცა ლოკაციას იპოვი. ჩვენც გქონდა ეგ ვერსია სანამ გადაღებას დავიწყებდით, რომ ხო არ გადაგვედო, მაგრამ უკვე
ისეთ გამარებაში ვიყავით, რომ ძალიან ცუდი იქნებოდა წარმოებისთვის გადადება და ამიტომ რაღაცა მივყევით ბოლომდე ამ დინებას და ხო, ცოტა იღვალით დაგვეხმარა. ეხა რომ გადავიდი, კოვიდი კარგად იყოს და იმედია მოხშორდება და აღარასოდეს აღარ დაბრუნდება. ეხა აი ეს რაღაცა ნაბიჯი გადაიდგა, თქვენი ფილმი აირჩა ამ ფილმებს შორის, შეირჩა. ეხა რამე სტრატეგია არსებობს? ოსკარზე ყოველ წელს საქართველოს სახელით იგზავნება ერთი ფილმი. ოღონდ ეს არ არის შორტლისტი და ამ გაგზავნის შემდეგ ძალიან დიდი გზა უნდა გაიაროს, რომ მოხდეს თქვათ მოკლესიაში. წელს ქართული საქართველოს სახელით აირჩა დიდი შესვენება ჩვენი ფილმი. რაზეც ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო კომისიის წევრებს, რომ გამოგვიცხადეს ნდობა და ჩვენ ფილმს აჩვენეს წინ. დათაზე მოუჩვენ დათა რაღაცა არელოდებოდი, ხო დათა? შენ ინტერვიუ ნახე და თითქოს რაღაცა მოულოდნელი იყო. მითხარი ორი სიტყვით ასე. ხო, აი რა რატომღაც ფიქრობდი, რომ მეგონა რომ მოთვინიერებას აიჩენ. როგორ რატომ მეგონა არ ვიცი. და მერე რომ დაუფიქრდი, კი თქვა ნუ დოკუმენტური იყო თან არც ერთი ფილმი არ მაქვს ნანახი, როგორც გითხარი, მაგრამ ამ კადრები მქონდა ნანახი რა. ისა ძალიან შთამბეჭდ დავიყურებასნაირი და აი ესე რო აგიკიდება ფიქრი, რომ კი რაღაცა გააქვს შანსები, მაგრამ რო მეგონა რომ აი ამ მოთვინიერებას დაუშვებდნენ და რატომღაც ესე მეგონა. ერთი მე რა კითხვა მაქვს, იცი თედო, ალბათ უფრო შენთან თუ თაღა დათასთანაც, რომ თუ აი სტრატეგიასო დაუბრუნდეთ რა, ანუ რას აპირებთ, როგორ აპირებთ, იმიტომ რომ ხო რაღაცა გზები უკვე არსებობს გავლილი, ისიან მეტნაკლებად ვინ როგორ, ალბათ დარწმუნებული ვარო კითხავდით იმ პროდიუსერებს და რეჟისორებს, ვინც გაიარა ეს გზა და მათ შორის კინოცენტრშიც გეკნებოდათ კონსულტაციები. ანუ კი ბატონო, ამ შემთხვევაში ამ ეტაპზე მე არავითარი გამოცდილება არ მაქვს ოსკართან და მის წინა სტრატეგიასთან შეხება, ამიტომ ჯერჯერობით რაც შეიძლება ბევრ ადამიანს უკავშირდები, ვისაც ქონდა შეხება, გავდივარ რაღაც კონსულტაციებს. ამას გარდა არიან სულიკო წულუკიძე და თიკო ნანდირაშვილი პროდიუსერები და ველოდებით უნდა გადავიკვეთოთ და რაღაცა ეს ჩვენი კონსულტაციები და მათი გამოცდილებები უნდა შევაჯეროთ და რაღაც ტიპის სტრატეგია უნდა დავსახოთ, რომელიც ჯერ კონკრეტული სტრატეგია არ გვაქვს. იმიტომ რომ ველოდებით ამ შეხვედრას, სადაც ყველაფერს თავიდან ბოლომდე გავუვით. და აი მათ აქვე ესეთ კითხვას დავსვათ, როგორც წესი და ეგრე არის ხოლმე, რომ აი ახლა თქვენი ფილმის შესახებ ბევრმა მაყურებელმა იმაზე მეტმა მაყურებელმა გაიგო ვიდრე მანამდე, ხო? ახლა მაინც ეს რაღაცა გაპიარდა, რომ თქვენი ფილმი წარადგენს საქართველოს ოსკარზე და კინოთეატრებში ვიცი რომ ბათუმში დგებოდა. აი ხო არ არის ხომ ეს რატომღაც ესეთ გამოცდილება არის, რომ საქართველოსში აი ესე მასიურად ვამბობ კინოთეატრებში მერე აყენებენ ფილმს და მე რაღაცა არ მიმაჩნია ეს სწორ სტრატეგია თქვენას იტყვით ამ შემთხვევაში. ეს არ მიმაჩნია სწორად და აი როგორ შეიძლება ეგ რა აღმოიფროს არ ვიცი, იმიტომ რომ პირველი ისთვისაც ვიღებ ფილმს არის ქართველი მაყურებელი და აი ეს რაღაცა პოლიტიკა რო თქვა ყველა ფესტივალი უნდა მოიაროს და ფესტივალი არღებულობს ფილმს თუ კინოთეატრში არ დაყენდა, მე არ მომწონს და თუ შესაძლებელია რომ რამენაირად გამოსწორდეს ეს და რაღაცა თქვა შესაძლებელი არის, პრაქტიკულად არის შესაძლებელი რომ თქვა შეიცვალოს რაღაცნაირად, მე მივესალმებოდი და რა გვერდში დაუდგებოდი მაგ მოძრაობას. მე მგონი არც არის, იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი თვათ და თუ საფესტივალო ცხოვრებას ეს ფილმი ყველა ვარიანტში გააგრძელებს, მაგრამ აი ზოგ ფესტივალს კი ბატონო, აკლას ფესტივალს ზოგჯერ რა ხომ რო რაღაც პრემიერა უნდა. თქვენ ფილმს უკვე პრემიერა ჰქონდა ძალიან პრესტიჟულ ფესტივალზე. ეხლა არის ძალიან კარგი მომენტი რომ ფილმი ვთქვათ დადგეს კინოთეატრებში, რომ აყურებელ მასიურად კინოთეატრებში, თორე რო იდგა ბათუმში ეგ ვიცით და რა ვიცი მაყურებელი ეხლა არის რაღაც აჟიოტაჟი. მე ღმერთმაქნას თუ შორტლისტში გავიდა
რა თქმა უნდა კიდე დადგება და კიდე უფრო აჟიოტაჟი იქნება. რა ვიცი, ეს ჩემი უბრალოდ ესეთი რჩევარი და მეც უკვე ბევრი წელია მიკვირს რატო ხდება ხოლმე აი ამ რაღაცა ფილმი, როდესაც რაღაც პიკში არის ხალხის გონებაში და ყურამდე მისული მაგდროს რობადობა აწეული, მაგდროს ხალხს არ ეძლევა საშუალება რომ ნახოს ფილმი. ეს ისე რაღაცნაირად რეფერენად ჩემი აზრი გამოთქვი და მგონია რომ ერთხელ რომ გატყდეს ეგ ნავსი, რატომაც არა თქვენ ფილმზე რომ მოხდეს ეგ, ცუდი არ იქნება. ნახოთ. ეს იყო საერთაშორისო პრემიერა. მე არის რაღაცა ევროპული პრემიერა, რაღაცა რეგიონალური პრემიერა. ხო და აი თვითონ მე მგონია რომ ფესტივალებმა თუ მოხდეს იმის საშუალება რომ კი არ არის პრობლემა რომ პარალელურად იყოს. ჩემთვის ხო გეუნებით, ანუ აი ეს ოსკარზეც გასვლა იმითო გამიხარდა, ეხლა კი გასაგებია რომ სახელი და თქვა რაღაცა შანსები, თეორიული შანსები მაინც არსებობს რომ რაღაცა შორტლისტში მოკლე სიაში მოხდეს, მაგრამ პირველ რიგში იმითო გამიხარდა რომ უფრო მეტი ქართველი მაყურებელი პირველ რიგში ყურადღებას მიაქცევს და დაინტერესდება რომ აი აბა რა ფილმი წარადგინა წელ საქართველოს ოსკარის ნომინაციაზე ასე თქვა რა და უფრო ცნობადობა ამაგდება და სახელი უფრო გავრცელდება და ანუ პირველი სასიხარულო ფაქტი ჩემთვის ეგ არის რომ რაც ახსენეთ თქვენ ქართველი მაყურებელი უფრო დაინტერესდება რა იმიტომ რომ მაინც რაღაცნაირად მუშაობს ეს რა რომ აი ოსკარზე გაგზავნილი ფილმი და ამიტომ ძალიან მიხარია ეს ფაქტი რომ ესე მოხდა რა და აი თუ მოხდება ეგეც თუ შესაძლებელი იქნება რაც შეიძლება მალე ბინოთეატრში კი ლოგიკურად გეთახმები და ეგრე არის რომ სანამ თქვა ცხელია ამბავი ხო მაშინ უნდა მოხდეს რა თქო მერე რომ გადაიივლის ნუ ხო რაღაცა ეთყობა აი ყველა მოვლენას რაღაცა ისეთი ეპიცენტრები და პიკები აქვს დასაჭერი რა და ესეც ეგეთი გომარეობა მოვლენა არის და ნახოთ შევეცდები მე ჩემი ხრიდან ყოველ შემთხვევაში ყველანაირად შევეცდები რომ რაც შეიძლება მალე დანარჩენი უკვე პროდიუსერებმა უნდა გადაწყვიტონ, აქა აღნიშნოთ რომ მილიმეტრ ფილმში არის გაკეთებული ეს ფილმი და მივესალმოთ ამ სტუდიასაც აქედან. ხო, აი უბრალოდ ონლაინ არის თუ აი ეგ იქნება თეთოს და საინტერესო ქართულ მაყურებლამდე. ონლაინ უფრო მივა თუ თქო დააყენებთ, აი მომავალში რო. არა, ძალიან კაია კიდე აუდიტორიას როგორ საზღავთ, თქვენ როგორ ფიქრობთ, აი ეგა ეს ადვილი ფილმი არ არის, ხო, საკმაოდ რთული ფილმია და თქვა დაი ეხლა რაღაც სეგმენტაციაზე და იმაზე არ წავიდეთ, მაგრამ ნუ დაახლოებით რაღაცა შეიძლება თქვა შეიძლება თაობათა შორისაც იყოს რაღაცნაირად, აი რას ფიქრობთ ამაზე? სკოლის მოსწავლეებისთვის საყურებელი დაბალი კლასელებისთვის ალბათ არ არის, გეთანხმებით, მაგრამ დანარჩენი ალბათ მეტნაკლებად ყველა ასაკის და პროფესიის ადამიანისთვის ალბათ ნაცნობი თემა, იმიტომ რომ ეგეთი მსგავსი ამბები ყოველას გაგვივლია. ზოგს პირადად, ზოგს ირიბად. მაშინ აქვე კითხავ, ახლა მანამდე აკეთე, როგორ მიიღო ეს ჩრდილო ამერიკულმა პუბლიკამ, აუდიტორიამ? Ну, ზოგადად ფესტივალის აუდიტორია მიკ პრესაც არის ექსპერტები. იმა ფესტივალზე იყვნენ თავარი როლის შემსრულებლები ორი, ისე სამი არიან სულ, მაგრამ ბიჭები ნახავთ რომ გამოკვეთილი თავარი მიიყავს სამი ამ ფულს, მაგრამ ნუ სხვა მეორე ხარისხოვანს არ ითქმის, იმიტომ რომ ყოველას რაღაცა განვითარება და დასასრული აქვს თავის გმირს. ორნი იყვნენ გიორგი შაროშიძე და შაკო მირიანაშვილი და იქაური პრესის და იქაური პუბლიკის დამოკიდებულება იყო ძალიან ნორმალური, როგორც გითხრეს. მაგრამ ყველაზე მეტად მე რას გამიხარდა ის იყო, რომ იქაურმა ემიგრანტებმა ნახეს ეს ფილმი ქართველებმა, რომლებმაც ისაც თურმე ძალიან მოეწონათ და აი ეს იყო ჩემთვის ორმაგად სასიხარულო რა რაღაცაერთი, იმიტომ რომ შეიძლება ვთქვათ, რომ თემა უნივერსალური არის, იმიტომ რომ შეიძლება ყველგან მოხდეს ეგეთი რაღაც, მაგრამ მე მაინც გონია, რომ ეს უნივერსალური თემა რაღაც ქართული ელემენტებით არის დაპირთული და უფრო მგონია, რომ ქართველი მაყურებლისთვის უფრო ახლო და უთანახმოს სატანი არის. ესე მგონია რატომღაც რა.
თორკი თქვა თემა შეიძლება იმუშაოს, მაგრამ რო სიმართლე რომ გითხრათ, თემა აი ჩაგვრაზეც არ არის ეს ფილმი, ეს მნიშვნელოვნად ჩაგვრაზე რა, ეს არის რაღაცა ელემენტი, რომელიც თქვა წარსულში იდო ამ ბიჭების ურთიერთობაში და მე აბსოლუტურად სხვა რამეზე არის რა, ამ წარსულის გააზრებაზე, როგორ უნდა იცხოვრო ამ პირთით, არ აქვს მნიშვნელობა შენ ჩაგვრელიყავი თუ დაჩაგრულიყავი, როგორ უნდა იცხოვრო ამასთან ერთად, როგორ უნდა შეხვდე იმ ადამიანს, რომელსაც თქვა ეგეთი რაღაცა აქვს შენს მიმართ ჩადენილი, ან პირიქით შენ გაქვს ჩადენილი და აი რა ეს მიტევების ზალა, სინანულის ზალა, რომელსაც მე მგონია რომ ხდება რაღაც აი და რეფრეშება, ასე ვთქვათ, ინგლისურ ჟარგონით რო ვთქვათ რა, ცხოვრების და ცოტა წინ გახედვა და აი რაღაცა შეიძლება ადამიანს აი თუ უგას ხო ჩვენ თავარ გმირს, რომელიც ესეთი ჩაგრული იყო, ცუდად ხდება რა, ფიზიკაც რაღაცა აი ნიშნებს აძლევს, რომ არ არის რა ყველაფერი კარგად, იქ რაღაც გულის რევა, შეტევები ხო და აი და ყველა ეს გმირი რაღაცა გამოცდილებებიდან არის აკრეფილი. რა და ამიტომ არ ამგონია რომ ეს იყოს მინდა თუ არა ჩაგრაზე და ბულინგზე და აი ეს რო არის ატასებული ეს სიტყვა რა და თუ კი ეს რაღაცა ელემენტები არის, მაგრამ სინამდვილეში სულ სხვა რაღაცაზე არის ეს ამ ყველაფრის გააზრებაზე და იმიტომაც არიან ეს გმირები დღეს 30 წლისები და იმიტომაც მიდიან წარსულში და არა ვთქვათ 2 წლის დამთავრებული, რომელიც კიდე რაღაც სისხლი დუხს და აი ეხა უნდა რომ სამაგიო რო გადაუხადოს მინდა თუ არა თავის და ჩაგურელს თუ რაღაცა შეურაცხყოფს ასე. დათა შენ ახსენე რომ ქართველი მაყურებელი მაინც თავარია და იქაც რომ ქართველებმა ნახეს ამას ხაზი გაუსვიდა. ზოგადად როგორ ფიქრობ ისე ოსკარსო დაუბრუნდეთ რომ ზოგად საკაცობრიო თემა არის ეგ, იმიტომ რომ აცი ამ შემთხვევაში სანამ აქ დადგება ქართულ კინოთეატრებში ეს ფილმი ეხლა თავარი საფრიქრელი თქვენი ყოველ შემთხვევაში არის ის, რომ იქ მოეწონოთ იმ ადამიანებს, ვინც რაღაცა გავლენას ახდენენ შემდგომში ფილმის წინ სვლაზე და აი მაგაზე თუ გიფიქრია, რა თქმა უნდა, კინოს რო იღებ, არა კარგი მაგაზე რო ფიქრობ, ეხლა ვინ რა კონექტორაზე, მაგრამ აწი აი ეგეთ იმაში ვარ, გინდა არ გინდა. ხო, მოცემულობა. ხო, წინასწარ ეგეთი ფიქრი არ გამომდის, ხო, უბრალოდ აი მე რამდენჯერ ვახსენე კიდევაც რომ მიყვარს ისეთ რაღაცაზე ლაპარაკი, რაც თქვა გამოცდილებით ვისმინე რა და გამომივლია, იმიტომ რომ მაგაზე ლაპარაკი გამომდის ნამდვილი ასე თქვა რა, რაც განცდილი მაქვს და ვიცი რომ ჩემზე ყოველ შემთხვევაში უმუშავია. აა ზოგად საკაცობრიო შეიძლება აი ერთი ადამიანისთვის იყოს, მეორე ადამიანისთვის შეიძლება ვიღაცა საერთოდ არ შეეხოს რა, იმიტომ რომ მაგაზე ფიქრის თავი არა, არც უფიქრია არასდროს, თვითონაც შეიძლება ისე ცხოვრობს, რომ აი არ აქცევს ყურადღებას ვისთვის მიუყენებია. Ну აი ცხოვრებაა და ესე რაღაც ესე ზუბუკად უყურებს. Შეიძლება თქვათ ვიღაც ადამიანზე პირიქით ძალიან იმოქმედოს. აი ერთხელ ჩვენება ქონდა ჩვენ რა ესე შიდა წრეში ასე თქვათ, ახლო წრეში და ერთი ადამიანი მე გავიგე, იმიტომ რომ ჩვენ დამთვალ ხატვარს უყვებოდა, რომ აი ფილმი დამთავრდა თუ არა, გამოვედით გარეთ, რაღაცა თვაინს გაუზიარეთ შტაბის წილებები და ამ პიცს თურმე დაუწყე ეგრევე მოყოლა, რომ აი თავის სკოლაში როგორ ჩაგრავდა ერთ ადამიანს რა და აი ჩვენი ჩანაფიქრი აი თედოსთანაც ბევრი მახლობა ნალაპარაკები და თქვა შემოქმედები ჯგუფს რა, ვინც ვაკეთებთ ამ ფილმს, იყო ჩანაფიქრი იყო ეგ, რომ ამბავი იქ მორჩეს, მაგრამ მაყურებელი წავიდეს თავის წარსულში. ამიტომ გონია რომ აი ესე გამოწერილად რომ ვიღაცას მოვაწონებ, ну თუ ფილმი არ მოეწონა, მოგეხსენება რომ შენ რაც არ უნდა შეფუთო ეს ლამაზ-ლამაზი სიტყვებით არ გამოვა რა, უნდა დაინტერესდეს რაღაცნაირად თვითონ და მგონია რომ აი თვითონ სტრუქტურას, აი დრამატურგიას აქვს ისეთი რომ ვცდილობდით რომ ყოფილიყო სულ საინტერესო რა, აი ბოლოს რა მოხდება, ბოლოს რა მოხდება, ეხა და გონია რომ მეტნაკლებად შევინარჩუნეთ ეგ, აი სულ კითხვის ნიშანია, აი ხარ რა მოხდება, ეხა რა მოხდება, ეხა რა მოხდება რა და ხო აი აქცენტი ალბათ იმაზე არის გასაკეთებელი რომ ვთქვათ წარსულში ჩადენილი რა აი ეგეთი რაღაცა
სასტიკი მოპრობები ერთმანეთის მიმართ, მე როგორ გავლენ მithumete სკოლის პერიოდში, როცა ძალიან ბევრი რაღაც გაუაზრებლად ხდება და ბევრი თვისება ჩვენ სკოლიდან გვაქვს ამოღებული რა. რასაც ან გავაანალიზებთ, ან ვერ გავაანალიზებთ. შეიძლება ეგრეც მოხდეს. და ამიტომ აი ჩვენ გმირებს აქვს ცხოვრებაში ეგეთი ეტაპი, რომ აი წინ სვლა მორჩა და ეხლა წარსულში უნდა ჩახვიდე რა. ჩვენ გმირს რასაც გაურბს თქვენი ცხოვრება, აი სახში მიზდის წარსული პირდაპირ რა. და აი ეს ეტაპი არის რაღაცა და გონია რომ ვისაც ეგეთი ეტაპი დამდგარა ცხოვრებაში ან დადგება ან რა მომწიფებული არის მაგისთვის, ყველასთვის იქნება ახლობელი ასე ვთქვათ რა და იმ იქაც ხო ამ ჟიურიში თუ ვინც კომისიის წევრი ხო ჩვეულებრივი ადამიანები არიან ხო სკოლაში იმათაც უსწავლიათ და არ არის გამორიცხული რომ ძალიან შეეხოს რა არც ის არის გამორიცხული რომ საერთოდ ისე გაუაროს რომ აი მარტო დააკვირდეს რომ აბა ეხლა რა მოხდება და ვინ ის დაჭერის და ვინ ის მოკლავს როგორც ხდება ხოლმე ეს მოცემულობა რომ აი ფათაი სასპენსი და უფრო ტექნიკურ დეტალებს მიაქციოს ყურადღება და შეიძლება ვინ ვიღაც დააღრმად ჩავიდეს იქიდან გამომდინარე რომ თვითონაც დაფიქრი აქვს ან მზად არის რომ ამ თემებზე იფიქროს რა. დათა არ შემიძლია არ კითხო ეს პიესა იყო 15 წელს ხო 16-ში თუ აქვს 16-ში სამეფო თეატრში დაიდგა გიორგი ქათამანძე იყო რეჟისორი თუ არ ვცდები ხო? კი ბატონო. ეხა რაღაცა გამოცდილება როგორც ავტორს ჰქონდა ხო პუბლიკასთან აუდიტორიასთან შეხებაში თუ გაითვალისწინე აი ეს რაღაც გამოცდილება თვითონ აუდიტორი და რაც ამოვიდა ან თვითონ გიორგი ქათამაძის გამო როგორი სარესურ გადაწყვეტები ჰქონდა ან რაღაცა დისტანცირება თუ პირიქით რაღაც დაუბრუნდით მაგ თემას უკვე მაგ კუთხით ვამო გიორგის მოფიქრებული არის თუ ზუსტად მახსოვს. დიდი შესვენება საერთოდ მაგის მოფიქრებული არის და ერთად ვიმუშავეთ. აი ბატონ თემურჩხეიძეს ერთი პრინციპი ჰქონდა საერთოდ ვისთვისაც ანუ გაარსდა ეს სახელოსნო, რომ რეჟისორებს და დრამატურგებს ერთად გვემუშავა და აი ამან მომცა მე ძალიან დიდი გამოცდილება. გიორგი დადგა ქათამაძემ, იოანე ხუციშვილმა დადგა, მე მესხეთის თეატრში და მე რა გრიგოედოვშიც იყო თეატრალურ ფესტივალის პარკლებში და დადგა კიდე თავისუფალ თეატრში დავით თურქიაშვილმა. მე სამივე რეჟისორის სპექტაკლი ნანახი ხოდა და აი რაღაცნაირად როგორ გითხარ, მონიშნებს ვაკეთებდი თავში რა, რომ აი ამან იმუშავა, ამან არ იმუშავა, ამან იმუშავა, ამან არ იმუშავა. მოგეხსენებათ, რომ თეატრს თავისი სპეციფიკა აქვს და თავის მოცემულობა აქვს რა და მე რო დავწერე ეს პიესა, სულ მქონდა განცდა, რომ აი აქედან შეიძლება კარგი ფილმი გამოვიდეს რა, აი რაღაცა სულ თითქოს ჩაკეცილი მქონდა, იმიტომ რომ მაშინ თეატრში ვსწავლობდი და აი სამომავლოდ რაღაცა აი თითქოს რომ ფილმზე რაზე შეიძლება რომ იმუშაო, თან ამშორდებოდა ეს ამბავი. აი არ ვიცი, ალბათ აი სინამდვილის ერთ-ერთი საზომიც ეგ არის, რომ დიდი ხანი რო არ ცილდება ეს ამბავი და აქტუალურობას რო არ კარგავს შენთვის, აი მე რამდენიმე ისეთი ადამიანი შეხვდა, რომელსაც პიესა სპექტაკლი ნანახი ჰქონდა და იმათმას მითხრეს, რომ რა კარგი იქნებოდა, რომ ეს თქვა გადაგეღო როგორც ფილმი და აი ნელ-ნელა ამ რეჟისორებთან ურთიერთობა მე და მათმა დანახულმა ჩემ ამბავმა ძალიან კარგად და დადებითად იმოქმედა საბოლოოდ მე ამ ფილმის სცენარზე რა. იმიტომ რომ მინუსებიც დავინახე და თქვა პლუსებიც დავინახე. არის რაღაცა სცენები და დეტალები, რომელიც პირდაპირ ანუ აღებული მაქვს მე გადაწყვეტა მაქვს აღებული რეჟისორს და ძალიან მომწონს ეს რა და იმიტომ რომ აი რაღაცა კარგი მიგნება იყო რა. მე კიდე თქვა ჩემი მინუსები რაც იყო 2016-ში არის ეს დაწერილი და იმის მერე ვეცადე რომ დამეხვეცე. იქ გმირი არის, აი დარაჯის გმირი საერთოდ არ არის არც ერთ სპექტაკლში, მაგრამ ეს არის ეს სხვათა შორის გასაუბრებაზე ალეკო საბაძე მოი თქვა ესეთი რაღაც, რომ აი ის რო იყოსო რა, რა ქვია, უფროსი თაობა შემოიყვანეთ, სკოლე დარაჯი რო იყოსო, რომ კარგი იქნებაო და მეთქი და აი მინ შეიძლება და აი ბიძაც შემი რა, რომელიც რა მაგარია რა, ჩემთვის ძალიან მაგარი არის რა, მაგრამ აკეთებს რაც დავალებოს, მაგრამ ასრულებს და კარგად თამაშობს ასე. მაგან გააცოცხლა აი ეს რაღაცა, აი ეს თქვა მიმღებლობა მე მაქვს რა ეგეთი, რომ აი კარგ, კარგს მეუნე ვიმე ვიჭერ ხოლმე რა და აი ეს ალექოს
თქვა მის მე იქ გასაუბრებაზეც როცა გვაფინანსებდნენ ბევრი რაღაცა ისეთი კარგი იდეა მოსემულობამ თვითონ მისა აი გასახანი რომ აი თვითონაც რაღაცა კონტინუუმი შექმნა რა თითქოს აი რაღაც მოდის არის და მე გაგრძელდება თითქოს და საინტერესოა კი ნამდვილად ხო და ამიტომ აი მე ძალიან დამეხმარა ეს თვითონ რომ ეგ ფაქტი რომ რეჟისორებთან მიმუშავე მეტნაკლებად უფრო ყველაზე მეტად გიორგისთან რა იმიტომ რომ პირველი იყო და ერთად უნდა გაგვეკეთებინა და რა ვიცი აი ჩვენც როგორც მაყურებლები მადლიერები ვართ რომ რაღაცაა როგორც ვიტყვან ეს პიესა ეს ტექსტი ჩვენთან აი ესე დაწურული მოვიდა მაყურებლის გამოსtildeებით და ეგ არის აი ამ რეჟისორების დამსახურება და აი გამოსtildeების რომელს ძალიან დიდი მადლობა ხო ხო კითხები კიდე ზოგადად როცა შევხვდებით ფილმზე მე შეიძლება მეტი ვისაუბროთ იმიტომ რომ ხა რთულია ჩვენ რომ ვისაუბროთ ფილმისთვის გაუგებარი იქნება ვთქვა რაზე საუბრობთ და თამა ფილმი რო გამოვა ფილმი რო გამოვა აი მე შესაძლებელია უკვე ეხა მე ცოტა და ისე ვარ ხომ რა ვთქვა რა არ ვთქვა მაგას ვფიქრობ რომ არავინ არ იცის და ეხა შენ ილაპარაკო შენ გმირზე რომელსაც რაღაც პრობლემები აქვს ცოტა რთულია და ამიტომ შენი თქმის არ იყოს ვეცდებით რომ მალე გამოვიდეს ეს ფილმი ქართველი მაყურებლისთვის და მე სიამოვნებით ვისაუბროთ უფრო დიდი ხანი რა ჩვენი მხრივ ერთ პირობას ჩამოგართვეთ როგორც რეჟისორ სცენარის ავტორს და ასევე პროდიუსერსაც მიმართავთ რომ როგორც კი გამოვა ეკრანებზე პოდკასტ დირექციასაც კიდე შევხვდეთ და მწვანეირად დავიწყეთ დიდი სიამოვნებით ძალიან დიდი მადლობა წარმატებები წარმატებები შეგახსენებთ ჩვენი სტუმრები იყვნენ ხატული ფილმი დიდი შესრულების სცენარისტი და რეჟისორი დათა ფიცხალავა და პროდიუსერი ფედო თოლიძე.